როგორ განწყობთ ხდები და მე მინდა რომ მიძია ივანიშვილი ავირჩიოთ პრეზიდენტად რომ გვეყო ამდენად ყვილები იმედი გაქვთ უკეთესი მომავალს მე კი ასეთ იმედი მაქვს რომ მე მგონი საღაცა დაგხვდეს წინა განწყობილი ვარ ძალიან მოხარული ვარ ვიცა საქართველოს უყურს ვიცა მშობლოსთვის ისთვის თავი არისთვის მე დააბრალოს და ახალს დაადიდოს ველით რომ ეშველება საქართველოს და გადარჩება ყველა მომავალი ექნება ჩვენ შვილებს ამბობენ რომ თუნდა ბიჭინა ჩვენო ბემუქრება და ამიტომ ჩვენო იყო რამოდენიმე პედაგოგი კარგი კაი შეკითხვა მომეცეთ გავიგე ქალბატონო ხელისუფლება რომელიც ამ სიყალბის მანქანაში ძალიან ხშირად მასწავლებლების ჩათრევას ცდილობს აიქ მიმართე და დღესაც მიმართობ ამ მასწავლებლებს რომ არ დაემორჩილოთ არ გააკეთოთ და არ იმუშაოთ გაყალბებაზე ხმების მოპარვა ეს უდიდესი დანაშაულია ხმების მოპარვა იმედის მოპარვა საკუთარი მოსახლეობისათვის საკუთარი მომავლისათვის ეს არ არის მასწავლებლის საქმე ესენი არიან ერთეული მასწავლებლები და მათ მოუწოდე მე და მოუწოდე ფეხლაც არ მიიღონ მონაწილეობა სიყალბეში არც მასწავლებლებს არც სხვა პროფესიის საჯარო მოხელეებს ვინც შეეცდება ჩვენი ხმების მოპარვას ჩვენი მომავლის გაცურებას ყველას ვაგებინებთ პასუხს კანონის წინაშე აი ეს თქვი მე მინდა შეგახსენოთ ვალერი გელაშვილის შესახებ რომელიც თქვენ ხავს ძალიან ღირსეული კანდიდატი აი ამ კაცს რა შეძლო ოდესღაც ამის ბიზნესი უფრო აღორძინებული იყო ეხლა ცოტა ამასაც ბიზნესში უჭირს და იმდეს ვეღარ აკეთებს ამდესაც აკეთებდა მაგრამ არ დაივიწყოთ როცა შეეძლო მეც აკეთებდა თავისი კუთხისთვის რო ვეღარ შეძლო არ დაუვიწყოთ და ისეთი მასშტაბებით ვეღარ ახორციელებს მაგრამ მას აქვს დამსახურება ის ზრუნავდა საკუთარ კუთხეზე და არ თორობდა მარტო საკუთარი თავისთვის და არ დაივიწყოთ ეს გარდა ამისა ვალერის აქვს ძალიან კარგი გამოცდილება ბიზნესის და ბიზნეს მენეჯერები ჩვენ გვჭირდება რეალურად და გვჭირდება რეალური მენეჯერები და ესენი მენეჯმენტის გაგებაში არ არიან მართვის გაგებაში არ არიან ამიტომ დაანგრიეს და მოსწეს მთელი ქვეყანა რომ იცოდეთ ასეთი ხალხი ძალიან საჭიროა ძალიან მაგარი კანდიდატი ყავს თქვენ ეს მებრძოლი კაცია ყველაფერი გათვლილი გვაქვს ჩვენ გამიმარჯვებთ ხალხი გამიმარჯვებთ თქვენ გამიმარჯვებთ ჩვენ გვჯერარენ ჩვენ დაუბრუნეთ ჩვენს ღირსებას ჩვენ გვჯერარონ ჩვენ ქართულოცნებს აუცილებლად არ ერთხელ და დაუბრუნეთ მასალებლებმა უფრო იმიტომ მასალებლები არიან ყველას დაშინებული ვიზეც ამყარებს ეს ხელისუფლება იმედს რომ იმათ ხელით მოახერხებენ გაყალბებას იმედი ვიქონიოთ რომ არჩევნები ნორმალურად კი ნორმალურად ჩამთავრდება და ეს გარდატეხა მოხდება და მე მგონი 90% ჩვენი გამარჯობა